აქ მოდიან. აიღე. ჯემრე, დედა, შვილო, მორჩა დანარჩენ შენ გააკეთებ. ძვირფასო, მოდი დამეხმარე. დედა, მე მათთან ვიქნები, თუ დავაგვიანე დაგირეკავ, კარგი? ახალგაზრდები არიან. დაიჭირე. მითხარით, ანჯელინა ჯოლის ის პოზა ოსკარზე რა იყო? ნახევარი მეტრით განზე ედგა ფეხი. თუმცა ქალმა იცის თავისი საქმე. შენ რომ გაგეკეთებინა, ხალხი საჭორაო გახდებოდი. ყველა შენზე ილაპარაკებდა. მასაც დასცინეს დაო. არა უშავს. მთელი მსოფლიო ალაპარაკდა. ანჯელინა ჯოლია. ყველა მასზე ლაპარაკობს. ალისთან მივდივართ? რა ალისთან, ცოტა გავიაროთ. სახლში ნუ ჩავიკეტებით. მაშინ სანაპიროზე დავსხდეთ. კარგი, შესანიშნავი იქნება. რამეს ვჭამოთ. კარგი. მერე სახლში წავიდეთ და ვახშამი ერთად მოვამზადოთ. ღვთის გულისათვის, დილიდან საცხობში ვმუშაობ. საღამოსაც სამზარეულოში უნდა შემიყვანო. ვიფიქრე, რომ ერთად მოვამზადებდით რამეს. შევუკვეთოთ და მოვატანინოთ. წიგნის მაღაზიაში შევიაროთ. საღამოსთვის ფილმს ავიღებთ. კარგი, საღამოს პოპკორნსაც გავაკეთებ. შენ ხომ გიყვარს? ამას ვინ ამბობს? საღამოს სუფრა ბაღში გავშალოთ. ბაღი ახსენე. ალის ბაღი მართლა ძალიან კარგია. დიდი, ლამაზი. სანაპიროზე რომ არ ჩავიდეთ? იქ ხალხმრავლობაა. ნემსს ვერ ჩააგდებ. ხომ არ ჯობია ალის ბაღში წავიდეთ? მეც ვფიქრობ, რომ ბევრი ხალხი იქნება. მაშინ სახლში წავიდეთ და დავისვენეთ. მაგრამ ჯერ მარკეტში წავიდეთ. მაცივარი ცარიელია. კარგი, წავიდეთ. წამოდი. მეგონა ბოდიში.